ნაწილების შეძახილებით მიემართებიან უმაღლესი რადას შენობისკენ, სადაც ცოტა ხნის წინ უკვე მიხეილ სააკაშვილი თავის მხარდამჭერებთან ერთად მივა. Ცნობილია, რომ ხდება ეროვნული გვარდიის დანაყოფების მობილიზება კევის ცენტრში, თუმცა ძალოვანი წყების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ წესრიგის დაცვას აპირებენ და ამისთვის ხდება მათი მობილიზება. ხარდამჭერებს კი მიხეილ სააკაშვილი გაყავს კორდონით უმაღლესი რადას შენობისკენ, სადაც რამდენიმე წუთში მივლენ და სწორედ აქცია აქ გაიმართება. აქციის მონაწილეები უკვე სკანდირებენ იმ სიტყვას იმპიჩმენტს. Давай. Ну, не хочу это. Да, я бачу. Проходим, коридор делаем! Тим часом колона все-таки прийшла на площу Конституції перед Верховною Радою. Ми бачимо, як Міхеїл Саакашвілі Міхеїл Саакашвілі да місім хардам череби укве територію рухається на дашену бастані стоїть. Девушка, в сторону, пожалуйста. Девушка. Хардамჭერებმა სააკაშვილის გვერდით კორდონი გააკეთეს და ისე მიემართება რადას შენობისკენ. Украина! Украина! Акციის მონაწილეები სკანდირებენ სიტყვებს უკრაინა და იმპიჩმენტი. Ასემოვლენთა ეპიცენტრმა გადმოინაცვლა უკრაინის რადას შენობასთან. მიხეილ სააკაშვილი თავის მხარდამჭერებთან ერთად უკვე რადასთან იმყოფება. სავარაუდოდ ის მიმართავს აქტივისტებს, თანაგუნდელებს და რადასთან შეკრებილებს. Мы бачим, как группа активистов начали с Михаилом Саакашвили поднимается на сцену. Гахтеба ცნობილი რა იქნება. შემდგომი ნაბიჯები როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. პარალელურად რადაში იმყოფება გენერალური პროკურორი. უბრალოდ უნდა მივიდეს და ელოდებიან გენერალურ პროკურორს, რომელმაც მიხეილ სააკაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით დღეს სპეციალური ბრიფინგი გამართა. Алло.
будет виднее, если вы... Надо, для Верховной Рады. Если вы придете одновременно. Прямо уже встали. Хорошо. Ну, это...